გამარჯობა სტუდია პატარამბები სახელით გიხდით ძალიან დიდ მადლობას იმისათვის რომ გვეწვიეთ და მოგვეთით საშუალება ჩაგვეწერა თქვენთან ინტერვიუ. პირიქით მე გიხდით ძალიან დიდ მადლობას რომ შეწუხდით და ეს დღე არაჩვეულებრივი ბავშვები მოხდით ჩემთან ინტერვიუს ჩასაწერად. აბა რა უქნათ ეს? გამარჯობა. რისი თამაში გიყვარდათ ბავშვობაში? გქონიათ თუ არა განსაკუთრებული სათამაშო? თქვენგან განსხვავებით ჩვენ ცოტა რთული ბავშვობა გავიარეთ, იმიტომ რომ როცა მე ვიყავი 9 წლის მოხდა 9 აპრილი. გაგიგია 9 აპრილზე რამე? დიახ. და სწორედ 9 აპრილს იყო ჩემი პირველი როგორც ბავშვის შოკი და დაנגრევა იმ სამყაროსი, რომ რა კარგია ყველაფერი და რა ლამაზია და დაფრინავენ პრინცები და პრინცესები და ასე შემდეგ. წარმოგიდგენიათ, რაც უდი იქნებოდა ეხა ყოველდღიური ძალიან კაი ფაქტია და ძალიან მაგარ დღეს ხარ დაბადებული, იმიტომ რომ ამ დღეს ჩაეყარა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა საფუძველი ძალიან დიდი ამბავია, ასე რომ შენ სამაგალითო მოქალაქე უნდა გაიზარდო ჩვენი ქვეყნის, მაგრამ არ შეიძლება. ყველანი. ხო და ამიტომ ძალიან რთული ბავშვობა გქონდა და იყო როგორც ეს სათამაშოების კი მწირი გქონდა, ძალიან რთული იყო, მაშინ არც ბევრი იყიდებოდა, არც იყო და ძირითადად რაც ხის რაღაცების გამოაკეთებდით ყოველ თუმცა რაღაცებს ქონდა. ბურთი მაგალითად ძალიან მიყვარდა და ეგ დაგამდინე რომ არ ქონდა ხოლმე რა ძველ ბურთს ვკერავით ხოლმე ეგეთებს კი მაგაკეთებდით და მე ეს ვერ წარმოგიდგენიათ ეგეთი რაღაცები და მაშინ ისეთი ნემსი ძემს კერავდით ხოლმე რომ გითამაშა და ბევრჯერ ეს გაკაცრული მქონდა იმ ნაკერის გამო ეგეთი ბავშვობა გამოგვატარეს. ქონდა თუ არა შეხება რაიმე სპორტზე? სპორტთან კი კონდა და მიყვარდა, დღესაც მიყვარს ფეხბურთი, ყველაზე ძალიან მიყვარს სპორტის სახეობებიდან. და ცოტა ხანი დავდიოდი, თუმცა დიდი წარმატებული ვერ ვიყავი ამ პოზიციით, მაგრამ ისე მიყვარს ძალიან. ეხა დღემდე ვთამაშობ ხოლმე, როცა დრო მაქვს მომის. იყავით თუ არა ცალკე ბავშვი და რაში გამოიხატებოდა თქვენი ეს ცალკე? ძალიან რთული კითხვაა, იმიტომ რომ მე არ მეგულება ბავშვი, რომელიც ცალკე არ არის. კინა დავიწყოთ, იმიტომ რომ ბავშვობაც იმითია კარგი, რომ გეპატიება ძალიან ბევრი, იმიტომ რომ გრანდიოზულ ცელქობას ვერ ჩაიდენ ახლა თუ მაინდამაინც ცუდი ბავშვი არა ხარ. ხო და რომელიმე კონკრეტული ცელქობა ესეთი არ აქვს, რომ სულ ძალიან ცელქი ვიყავი. ბევრ ცელქობებს ვაკეთებდი. როდეს მიხვდით, რომ ქონდათ სამსახიობო ნიჭი და თუ ოცნებობდით ბავშვობაში სახიობობაზე? არ მიეცნებია ბავშვობაში მსახიობობაზე, მიუხედავად იმისა, რომ თეატრში გავიზარდე, მაინც დიდად არ მომწონდა, იმიტომ რომ მაშინ ძალიან ცუდი პერიოდი იყო კიდე, მაგას ვიტყვი, ფინანსური მხარე იყო ძალიან ცუდი, დაბალი, ეხლაც არ არის გადასარევი, მაგრამ მაშინ ფაქტიურად ვერ იარსებებდი მაგით. მაინც ესე მოხდა, რომ მე მაინც ვიფიქრე, რომ აქეთ უფრო იყო ჩემი ადგილი. თუმცა ნიჭი გამოვლინება, როდის მოხდა, ვერ ეს ჩვეულებრივი პროცესი იყო სამუშაო, მთელი 4 წელი ვისწავლე და ალბათ რაღაც გარკვეული ნიჭიც მქონდა, ვერ დავიდოდი ალბათ ბოლომდე ამ ხარეს. თქვენს მიერ შესრულებულმა რომელმა როლმა მოგიტანათ პოპულარობა? და არ მიყვარს ეგ სიტყვა სიმართლე რომ გითხრა. არც მაგ კუთხით ვარ მე ამ პროფესიაში, უბრალოდ ჩემს საქმეს ვაკეთებ. ყველა აბსოლუტურად ყველა როლის მიმართ მაგ ჩემი ინდივიდუალური დამოკიდებულება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა მაქვს ჩადებული ამაში. და ერთადერთი მომწონს ის, რომ ხალხი, რომელიც ჩემს ნაშრომს აფასებს, ეს მოწონს, თუმცა მათი არჩევანია პოპულარული მასიურ ტელევიზია ქთის მაინც და მაშინ მან კითხვას აღარ უნდა დასმა, როგორც ტელევიზორში აჩვენეს მასიურად, ალბათ მაშინ. რომ დაგაბრუნოთ ახლა ბავშვობის წლებში, პირველი რას მოიმოქმედებდით? ამას ალბათ არავინ სერიოზულად პასუხს ვერ გაცემს, არ ვიცი რას მოიმოქმედებდი. ნუ დაახლოებით 15-16 წელს გქონდეს. არ ვიცი, სიმართლე გითხრა, არც ის მიყვარს, რომ მეკითხებიან რას შეცვლიდი ჩვენ ცხოვრებაში, რომ შეგეძლოს რას გააფს არ გავა ძალიან კარგად გადასარევად უცნობ თავს, შეცდომებიც უნდა დაუშვა ის ცნობები. მე ამას ისწავლობ, ყველა პირდაპირ ესეთი ჭკუით ხო ვერ გაჩდება პატარა. კიდე გამომდინარე დიდათ არ ფიქრობ ხოლმე. ბავში რო ვიყო ალბათ აიგივე, რა ვიცი, უფრო მეტად გავერთობოდი ბევრ ბავშვ რაღაცებს გავაკეთებდი, იმიტომ რომ დღეს ვკაცლებდი მეტი საშუალებაა ბავშვის გართობის, ვიდრე ჩემ ბავშვებში მეტი არ ვიყო.
იპასუხებ მაგაზე ეგრევე, რომ არასოდეს ჩემს ცხოვრებაში არც მე არ ვამბობ, რომ ეს კარგია ან ცუდია, ეს მე ვარ და ჩემი არჩევანია ესეთი, არასოდეს არც ერთი მიმართულებით არ ყოლია იდეალი. ანუ არც გმირი, არც სპორტსმენი მომწონდა, კი, ვიღაცები, რამდენ მსახიობი მომწონს, გამორჩეულა სპორტსმენებიდან, ფეხბურთელებიდან მარადონაა ჩემთვის, ასე ვთქვათ, ნომერი პირველი. თუმცა, ასე ვთქვათ, ფანატიზმში გადასული, რომ ან მიბაძვა მისი, ან ტატუთი, თუ თმის ვარცხნილობით, თუ მანერით, მსახიობის, ან ოცნება, რომ აი ამას შემახვედრა, არასოდეს არ მოყვენია სიმართლე გითხრა. პატივს ცე მათ შრომას, თუმცა რა ფანატიკური დამოკიდებულება არავის მიმართ არ მაქვს. არც საოცნებო როლი არ მაქვს. საინტერესოა, კი ფიქრიათ თუ არა რეჟისორებაზე ოდესმე. აი მაგალითად თუ გადაიღებით რაიმე მოკრემეტრაჟიან ფილმს. ეს რა არის, საინტერესოა, აი კითხვა. არ ვიცი, იმდენად მიყვარს ჩემი პროფესია, რომ რეჟისორა კიდე სხვა თემაა. თუმცა რატომაც არა, სათოს თავის სიმეში ალბათ ამ რაღაცაზე მიფიქრია, ვა ამას როგორ გადაიღებ და კაცი. ატომაც არა, შეიძლება უდესმე რაღაც ცადო. თეატრისა და კინოს მსახიობი ბრძანები ცად უფრო ძლიერია მაყურებლის ემოცია. მაგ კითხვაში შეგსწორება შეგიტან, იმიტომ რომ ცოცხლად, რასაც შენი აზრით ტელევიზორში როცა უყურებს, რა გიყვარს ყველაზე, ნაყინი გიყვარს? ნაყინს რო უშუალოდ გიჭირავს ხელში უყურებ ახლოდან ან ტელევიზორში, რომელი უფრო გინდება ახლოდან, ხო? ანუ ცოცხალი ემოცია. კინო ძალიან მაგარია, უმაგრესია, თუმცა თეატრი არის ცოცხალი ემოცია, სადაც ჩვენ ადამიანს ხედავ უკრცნო და ვაუც, ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ თეატრი ყოველთვის შეუცვლელი იქნება სამყაროსთვის. სად უფრო დიდია მსახიობის თუ შეფასების უნარი? ის არის, ვერ გამიჩნაო მაგას ორივეგან, იმიტომ რომ თეატრს თავისი მანერა აქვს თამაშის და დოზები და კინოს თავისებური. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა ამეთქი, თუმცა კარგი შეკითხვაა, მაგრამ მაინც იცოდი, რომ ეს იმიჯნება ერთმანეთისგან. ბევრი შეიძლება არ მიჯნავს, მაგრამ არ დაუჯერო. იმიჯნება ნამდვილად. თუ ჩემს ძინთაობას, რომელიც ოცნებობს სახეობებზე. იცი რა, ნებისმიერ არ აქვს მნიშვნელობა გაზე ოცნებობ. თავარია რომ კონდეს მიზანი, ოცნება წარუნა აგერიოს რა, ოცნება ჯობია მიზანი დაისახო. ოცნებით არ შეიძლება იოცნება, რომ ოხ ეხა გავფრინდე და უცებ აღარ გადაუფრინო მთელ კოსმოსს, ხო? მაგრამ თუ შენ ასე ვთქვათ, შენს კარიერულ სვლაზე ფიქრობ, ჯობია რომ კი არიოცნებო, არამედ დაგეგმო და მიზანი კონდეს, რომ შენ მაგათ ხო ფეხბურთელი, ხო? კი არ უნდა იოცნებო, რომ ფეხბურთელი გახდე. მიზანი უნდა დაისახო და ამ მიზნისთვის შენ ყველაფერს გააკეთე, რომ ოცნება ცოტა წამოწვევი შენთვის და ოცნება თვალდახუჭული და მიზანი რო გაქვს, წამოწვევის დრო არა გაქვს, ხდები ხედაღამე ვარჯიშობ, სახში რომ ვიქრო მორჩები ვარჯიშ, მიყვალ და სახში 100ჯერ აგეწვი რუს. მესი ხო გაგიგია? წარმოგიდგენია ამ ხელა მესი, რომელმაც 5 ოქროს ბურთი მოიგო და ყველაზე მაგარი ფეხბურთელია, ვარჯიშის მე კიდე რჩება და 20 საათი ვარჯიშობს, რატო სახლი არა აქვს? ხო, უბრალოდ ის ესეთია. იმიტომ იმის მიზანი კიდე გათმარიც ადმინის მიუხედავს, რომ ყველაზე მაგარია. ამიტომ თავარი არის მიზანი, ჩემი აზრით. ოცნება ესეთი გადაში რაღაცებში უნდა გამოულიო თუ მიზანი. ოდეს მე გიცდიათ ბავშვობაში თქვენი ძალის დემონსტრირება. ვინმე გაგინახავთ? საშინლად ვერ ვიტან ძალადობას. სხვა შეს მაგ ბავშვობიდან მართლა. ვერანაირი ფორმით ვერ ვიტან ძალადობას და არ მიყვარს ნადირობა, მაგალითად კატეგორიულად. არაზოს არ მინადირია, არც ბავშვის ჩიტებს უტარდებდნენ ბავშვობაში და ასე შემდეგ და არც ასე ვთქვათ აგრესიულობა და ის შეიძლება რაღაც კონფლიქტი მომსვლია, იქიდან გამომდინარე რომ სხვა გზა არ გაგხანდახან და იწევს, თუმცა რაღაც მასიური ისეთ ვინმე ცემამდე და იქამდე არ მისულა საქმე არ, ოდა საკუთრე ცხოვრო ძალიან დიპლომატი ვიყავი და მაქსიმალს ვცდილობდი რომ კონფლიქტამდე არ მისულიყო, არც არის საჭირო რატომ იჩხუბო. ჩხუბი და მუშტების ქნევა ხო, ანუ ყველაზე ბოლო სტადია, იქამდე გონიერება არსებობს, რომელსაც შეუძლია სოფლიო პრობლემების გადაჭრა მართლა, ვიდრე ხმა თქვენ გაითვალისწინებთ ჯამი ჯერეთ ყოველს გონიერება ყოველთვის ყველგან ყოველთვის გაიმარჯვებს. წერალი რომ ყოფილიყავით თქვენი მსგავსი პიროვნების შესახებ, რომელიც დაწერა გაგიჭირდებოდათ? ვავა, აჰა,
მე მგონია რომ არ ვიცი წერალი ძალიან შეცნობა წერალი ვერ გახდები ეს ხომ არ არის რა ქვია ბანკი რომ ეკონომიკა ისწავლო და მე იმუშაო წერალი ნიჭია და წერის ნიჭი თუ გაქვს ჩემ თავზეც დავწერდი და ყველაფერზე დავწერდი მაშინ რამეზანი კონდათ ცხოვრებაში ისინი მინდა და რა მე ხაც მინდა ჩემი ბიზანი ყოველთვის არის ერთადერთი ეს არის განვითარება ამ განვითარებაში შედის ყველაფერი აბსოლუტურად პიროვნული პროფესიული ინტელექტუალური ყველაფერი თუ კი რამე ჯან თელ ჯან რაც კი რამე გაგიგია ყველაფერი არის განვითარება აი მობილურები ხო ყველა გვაქვს პროგრამები ხო გვაქვს თამაშები გადმოწერილი და ხანდახან ხო არის ხოლმე რა კვირაში ერთხელ თვეში ერთხელ ან რაღაცა უცებ პიგდებს და ხოლს პროგრამის განახლებას ხო არის რა აპდეიტს ეძახიან მაგას ხო აი დააკვირდით თუ შენ არ გაუკეთებ რომელიმე კონკრეტულ პროგრამას აპდეიტს რა იქნება ჭედავს გაჭედავს ხო პროგრამა პროგრამულად ვეღარ იმუშავებს ესე სწრაფად ხო ზუსტად ივია ადამიანი ერთი ერთში დააკვირდით ადამიანს რომელსაც არის გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთი და იგივე არ არის ცვლიან შეხედულებებს არ იმაღლებენ რაღაცას ერთში არის ჩარჩენილები ხო ძველდება იმის ყველაფერი ჭედავს ის ადამიანის როგორც ის პროგრამა ხო ვერელაპაი ვიღაცა ადრე იმაზე აი ესე არ უნდა იყოს ესე უნდა იყოს არა იქეთ ესე უნდა იყოს ადრე იყო რომ გოგოს მოკლე კაბათი ესვა უი ხო დღეს ხო აღარავის აღარ უკვირს ხო ვიღაცა ხო მაინც მასაც ფიქრობენ ხო ისინი არიან გაჭედილი პროგრამები ანუ თქვენ ადამიანებმა ყოველთვის პატარებს მაიცეთ სულ თქვენი ცხოვრების მანძილზე აპდეიტი უნდა გაიკეთოს სულ უნდა განაახლოს შენი ცნობიერება და შეცნობა სამყაროს იმ დონიდანაც დიდია და გენეალოგია სამყარო აი ეს ო ყველაზე მაგარი ბავშვები თვლი რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მხარეა ჩვენ ცხოვრებაში ბავშვი არის არა მარტო როგორც ბავშვი შეხედო რომ უი ბავშვი რა საყვარელი არა თქვენ რომ ხართ დღეს ბავშვები ხვალ თქვენ ხართ მომავალი ქვეყანა ხვდები ხვალ ხართ თქვენის ადამიანები ვის უნდა განაპირობოთ მათ შორის ჩემი ბედიც იმიტომ რომ მეც და რა ჩემი ასაკის და კიდე უფროსებიც რაღაც ასაკში უკვე ვეღარ შევძლებთ ვერც ქვეყნის მართვას ვერც ვერაფერში ჩარევას ხო თქვენ ხართ აქედან გამომდინარე ჩემი ყოველთვის მე ჩემი შვილი 13 წლისაა და მას შემდგომ რა ლაპარაკი დაიწყო ველაპარაკები აი ესე როგორც თქვენ გელაპარაკებით ეხლა რა აბსოლუტურად გამართულად არა როგორც ბავშვებს ჩვეულებრივად რა როგორც თქვენებრივად აქვე იყვნენ უფროსები ისევე დაველაპარაკებოდი ზუსტად როგორც თქვენ გელაპარაკებით ანუ ჩემს არა აქ ამას მნიშვნელობა უბრალოდ შეიძლება შენ რაღაცა უფრო დაგიმარცვლო და შენ გასაგებ ენაზე ვთქვა რაღაც შეიძლება არ იცოდე რაღაც ტერმინოლოგია ხო მეტყვი დანარჩენი იმიტომ რომ და კიდევ რა არ მომწონს ისე ჩვენ უნდა ვასწავლოთ ბავშვებს რა თქმა უნდა მაგრამ თან ჩვენც უნდა ვისწავლოთ ბავშვებისგან და მოусმინოთ იმიტომ რომ თქვენ ახალი იდეები ხართ მეტყვი თქვენ ხართ ახალი წესები ახალი ტრადიციები ყველაფერი ახალი ამიტომ ჩვენ კი არ უნდა გაიძულოთ რომ ყველაფერი ისე აკეთოთ როგორც ჩვენ მოგწონს ეს ძალიან კარგად უნდა მიხვდეთ მაგას რომ თქვენი უფლებები გაქვთ მე უბრალოდ ცოტა პატარები და არავის არ უნდა მიცეთ იმის უფლება, რომ თქვენს ცხოვრებაზე ზემოქმედება მოახდინოთ. რადიკალური, რა თქმა უნდა, უნდა მოусმინოთ მშობლებს, რა თქმა უნდა, უნდა დაუჯეროთ, რა თქმა უნდა, კარგი რჩევას უნდა მიიღოთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ გახდეთ რობოტები. არ გააკეთოთ ისე, რომ ახალ იმათ უნდა. თქვენი აზრი გადაჭდეთ აუცილებელი და თუ საღად აზროვნებ ადამიანი ცუდი აზრები არ გექნება შესაბამისად. ხვდები? ამიტომ ჩემთვის ბავშვები სარემ ბავშვები ბავშვი არის ყველაზე უნიკალური რაღაც რასაც შენ ნახავ ცხოვრებაში შეგიძლიათ დააკვირდე ისწავლო და მოусმინო ბავშვისგან დაცილებით მეტი ჯაბა ქვია თუ გასაჭირს სანდროს ხარ გეძახე ნო კი ბევრი დაუძახიერ ძალიან თავის თავად ნუ აი ნორმალური რაც ადამიანს ხედავ ტელევიზორში პლუს ამას ემატება რომ ხშირად ერთ სერიალს უყურებ პლუს ამას ემატება რომ მოგწონს ის სერიალი და უკვე კვირაში ორჯერ ორი დღეერო იყურებს ადამიანი და ისინი ერთობა მოწონს იტვირთება უკვე ის არ გიქვას როგორც შინაურს ხვდები ანუ ის დარწმუნებულია რომ გიცნობს მიუხედავად იმისა რომ არ შეკვედრია ის შენ იმის ყოველ კვირაში ორი დღე იმის სტუმარი ხარ სახში ხო
და ის აღამართაც და ბედნიერი გიყურებს, გიცნობს. ამიტომ არ არის გასაკვირიოც ქუჩაში მიდიხარ და უკაც გეტყვის სამ დროინდელი ის იმას ხედავს. მე ხედავ, მაგრამ შეიძლება არაფერი არ არის. გიყვარ და თვალა სოციალური. ეგ ძალიან ისეთი თემა, ცერ ეს შორი და ნავიგებ რა, აღარ ძალიან ინდრო მომისმინოთ და კითხები და აი არიფიქრები. სოციალური ქსელი ძალიან საჭიროა. ერთი მარტივი მიზეზის გამო. ეს კომუნიკაცია, ხო ის რასაც ნიშნავს კომუნიკაცია? ხო. კომუნიკაციის დამყარება გახდა იოლი. ანუ პირობიტად თუ დავუშვათ მე რო ეხა ბათუმში რაღაც საქმე მაქვს და არ არსებობს არც ტელეფონი, არც სოციალური ქსელი, არაფერი, ხო? უნდა გამოეგზავნა დეპეშა. ეს ჩამოსულიყო ერთდება. ხდება პროცესი და დრო წელება. დღეს ანუ შენი ნებისმიერი პრობლემა უკვე ტელეფონის გარდა შეგიძლია დაწერო, გადაიღო, ატვირთო და ნახო ყველა. ვიღაც ამ რა ცუდი ფაქტი ნახე, გადაიღე და ანუ ერთმანეთზე ხმის მიწდენა ძალიან მარტივია. ადამიანებს შეუძლიათ ერთმანეთს გვერდში დაუდგნენ, რაღაცა აზრი გამოხატონ, რაღაც დააფიშ. ეს ძალიან კარგია. ეს ერთი მხარეა. ამასაც მეორე ძალიან ცუდი მხარეა, რომ ამ ფორმა, პლატფორმა ძალიან ბევრი ძალიან ცუდად იგენებს. და ხდება ასე ვთქვათ, ვიღაცის სალანძღავის საშუალება, ვიღაცის განხილიკების, ვიღაცის პირადი ცხოვრების გასაჯაროება და ასე შემდეგ ხდები, მაგრამ ყველაზე მთავარი ამაში რა არის? ჩვენი დრო სოციალურ ქსელში. ანუ შენ რეალურად რო დათვალო წამზომი დღის მანძილზე რამდენ დროს უთმობ აი ამ მოძრაობას, რო გიჭირავს ხელი და აი ამას აკეთებ სკროლვას თუ ასე ეძახიან ამას, ხო ხდები? აღმოაჩენ, რომ შენ იმ დროში რეალურად შეგიძლია 10-ჯერ უფრო პროდუქტიული რაღაც გააკეთო რა, ვიდრე აი ეს რაღაცა აბსოლუტურად არაფრის მომცემი ვიღაცის ფოტოების თვალიერება. რისი მსხვერპლის მეც გავხტარვა არა ერთხელ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან აპასიური ვარ სოციალურ ქსელში პარტიულად არ ურთიერთობ, ძალიან იშვიათად. მაგრამ მაინც, აი საკვა ეხა დღეს მაგალითად წვიმს გარეთ ვერ გავედი, ვერაფერი ვერ გავაკეთე ვიჯეთი. და დაუხედე რომ 5 საათი იყო რომ შევედი და აღმოჩნდა რომ 2 საათი ჩემი ცხოვრების რაღაც იმაში წავიდა. არაფერში საერთოდ. მოხდი, ანუ არანაირი ღირებული მე იქიდან არ მომიგია. და ჩვენ ყავდა ეს გენიალური კაცი, ილია ჭავჭავაძე. ეგეთ ხო? ხო, აი ბევრი გენიალური ადამიანი ყავდა. არა მარტო პოეტი იყო, ილია ჭავჭავაძე არის პოეტი უფრო, იყო საზოგადო მოღვაწე ეს იყო ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობდა, როგორ ჯობდა რომ ყოფილიყო ქვეყანა უკეთესად. მეები აი კიდაც აკაკი, კიდაც ესეთი ადამიანების სიტყვებს რომ უსმინო და აკვირდი, სულ აქვთ მესიჯი ისეთი რომ შენ ყოველ დღე რაღაც უნდა გააკეთო. ყოველ დღე შენ თავს კითხო ალბათ დღეს მე ვისრა ვარგე, ვისრა ვარგეში კი არის გულისხმება რომ აუცილებლად იმას ამ ნაჩუბო. მეები აი თუნდაც რომ შენ აი დღეს მოხვედით აქ და ეს გააკეთეთ, ესეც საქმეა. შენვე დაგაგება, მიხდი? და ასე შემდეგ ყოველი წუთი და დრო უნდა კონდეს იმისკენ მომართულო, მოდი რამე გავაკეთო. და აი ცი როგორ გაგიშოთ ყველას გაიგო. ხონდა თუ არა რაიმე ბუნებასთან შეხება? ე, მაქვს ორი სოფელი და ძალიან მიყვარს და შეულებრივად მიწაზის პავარულაც ვიცი, პავლაც ვიცი და ყველაფერი ვიცი აბსოლუტურად. და ანკაი ურთიერთობა მოხდა სოფელთან. კი, ძალიან მიყვარს. ამისა შეიძლება ხალხთან მოხდეს, მაგალითად ბარის ან კაფეს ან ესეთეს. ხო, რატომაც არა, აშენება ალ გახსნა ალბათ, ხო? კი, ეგ იცი როგორი რაღაცა, რატომაც არა, ეს სუბა ბექსურელი ეხაც მაგ. კი. სუბელი ერთია და შესაძლებლობა მეორე. მაგრამ ახლა მოხდანაც. აა, საყვარელი ხარ, მაგარი კითხვა დასვი, იმიტომ რომ ჩემ ბავშვობაში შენ ჯერა რომ მარტო ორი არხი არსებობდა. ეს იყო პირველი არხი და მეორე არხი. მეტი არ არსებობდა. არაფერი არ იყო, შუქიც არ ქონდა. და ხანდახარ მოდიოდა ეს შუქი, უყურებდით ხოლმე მეორე არს, იმიტომ რომ იქ იყო სასაცილო რაღაცეები. მეტი არაფერი. თქვენთვის დაძნელია ამის გაგება, მაგრამ ჩემი და თქვენი ბავშვობა ისეთივე განსხვავებულია, როგორც აგიტყდა, სადა დედამიწა მართლა, იმიტომ რომ ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ თქვენ თაობას ეს პრობლემა არ აქვს, საერთოდ არ იცით და ესეა. ჩვენ ბავშვობის ძალიან ძნელი იყო. ელემენტარულად, აი ხა, სიტყვაზე შენ ადიხარ ფეგბურზე, ხო? შეგვიძლია კიდე სადღაცია რო, კიდე სადღაცია რო, კიდე მეგობრებთან გაიარო და რა შვები ხო, გამოგივლის ხან დედიკო, ხან მინ, აა, აგიყვას, ამოგიყვანს, გადადიკარ, გამოდიხარ, დაგირეკეს, ეს ყოფილი არის.
არიგო შუქი ზარვეგინი, არიგო ტრანსპორტი, არიგო